ძლიერი წვიმის გამო გუშინ თბილისში საგანგებო სიტუაციები სამსახურში 50-მდე გამოძახება დაფიქსირდა. მოქალაქეები სადარბაზოებიდან წყლის ამოტომბოს და ჩამოშლილი ქვების დანერგების დაწმენდას ითხოვდნენ. მდგომარეობა კიდევ უფრო მძიმე იყო ორთაჭალასა და ნაძალადევის რაიონში. ამდრომდე ნაძალადევის რაიონში რამდენიმე ქუჩა ჯერ კიდევ გასაწმენდია და ავტომობილებს გადაადგილება უჭირთ. ასურას მანქანით და ტები ქუჩა ისე არ გინდა ეს გამოდარება პროსტო ვიცოთ ქუჩა საღამოს რო ავდიოდი არაფერი არ იყო ჩვეულებრივად იყო რა გოგონა დილას რო ჩამოვიდი ეს სიტუაცია დაგხვდა რა ვიცი გადათხრილი წყლისგან იყო რა და ეს მოძრაობა გადაკეტილია რა აი ესე დღეში ვარ სასტრაფო ვერ ადის ბავშვების ათამაშო და ეს არაფერი არ ელემენტად მანქანაზე დემოზე ხო ზედმეტია რა სასტრაფო რო დაჭიდეს ადამიანს ახლა გულით ამოტყუფეთ სამი ოჯახი ცხოვრობს და დარბიან ისინი ყუთებით და თავიანთი ჩანთებით ფეხი და იმით და არა კაცშული ყურადღებას არ გვაქცევს